ნათობა ჩემო ძვირფასო მსმენელო. დღეს მოისმენთ 10 ნაწილს თავადი შვილი გიორგისა. სოფლის ხალხის მისვლა თავადი ლევანისთან. ეს რომ გაიგო ლევანი. ძალზე გაბრაზდა სახლშია. Albatos ukhmo Raga oknat ekhla chven bakhshi Tavis mouravs ukhmo Tavi chven tan bakhshi Tavi monakhe Georgi Ak momguare zavshia Atonu shuto momitsve Unda zamokve zavshia Didi batoni tkveni khmovt Thank you.
გლეხის გოგოზე იწერდა ჯვარსა. მეათე ნაწილის დასასრული დაელოდეთ მეთერთმეტე ნაწილს. ნახვამდის.